ერთი გამიცინე რა. ერთი გამიცინე რა. ეს არის ძალიან ძველი ტრენდი, რომ დასერჩოთ YouTube-ზე, TikTok-ზე ან Google-ში ან სადმე მდიდრების სიცილი, ესე. ამოგიგდებთ ძალიან ბევრი მილიარდერის სიცილს, რომელიც ესე უცნაურად რაღაცნაირად იცინის. თითქოს სიცილში ეტყობათ რამდენი ფული აქვს. და არის კიდე ღარიბული სიცილი. და თითქოს ღარიბულსაც ეტყობა. და ქართველებმა ამ კაცზე, რომელსაც ხალხი ეხმარება და რაღაცებს ყიდულობს, ესეთი მდიდრული სიცილის კატეგორიაში გაიყვანეს. ერთი გამიცინე რა. იახტას და როლექსებს და რაღაცებს რო ამოახველებ.